მე რა ვიცი, დაურეკე და არც ვერ ჩამოვიდა. ხო არ დაუჯე ტელეფონი და ხო არ იმას აქნი დაუჯე. ბიჭებს არ ხო ძლივს ჩამოვიდა. სად იყავი ამ? რავი. ჩამოვიდა ძლივს ესე. არა იყარ შავი ყავი? ბიჭო რაღაცებს ვაგვარებ რა. ვიღაცებს დაურეკე, ვიღაც ტიპები და ვიღაც ტიპიაო არ მახსოვს რა ქვია აზე არა ვარ რა. არ ვიცი რა, მეც ვფიქრობ მინდა თუ არა ფული გადავუხადოთ. უნდა გავუსვათ კითხვები რაღაცეები რა შეიძლება როგორ არა ისინი რა. იმები გინდოთ? ვინი? აი ხა იმისად ვინც გაიცანი შენ. ანუ ამერიკაში. ხო, იმას ნდო. ბიჭო არ ვიცი ვინ. რა მე დაგვიჩალიჩოს. სამ თუ არა მე არ იცი რა ვქნათ? მივიდეთ რაღაც დავუსვათ კითხვები ვინ გადაიყვანა, როგორ გადაიყვანა და ლაპარაკზე შევაკრებთ. შეიძლება ვინმე ვიცნობდე ვინც მაგან გადაიყვანა და შეიძლება არ წინა რა. ვაფშე როგორ გადავყვანთ თვით პრინავი გადავყვავს ხო ერთი კონტეინერით ხო არ გადაგვიყვანა აზე არა ვარ რა უნდა ვქნათ როგორ ვქნათ ვაფშე. ნახოთ რა ის ფული რამდენი გვაქვს? 10,000 გვაქვს დოლარი. 10,000 დოლარი გვაქვს. უცი ეს ბუტკა მაგარი გავზარდეთ რა. მაგარი ფულები ავახიეთ. რავი ბიჭო რა. წავიდეთ იმ წავიდეთ. რა. ეხლა დაურეკო ვიღაცებს და წავიდეთ და იმას ვქნათ რა. ვიჩალიჩოთ. ვიჩალიჩოთ. დაურეკავ იმ ტიპს, მედი რა. ვინც ამერიკაში მედი მედი. გამარჯობა. შენ ისე ხარ ამერიკაში ხალხს უსვებ? ხო, ისე ვარ ბრატ, შენც გინდა? კი, მეც მინდა მოხელა ამერიკაში და რავი, კაი ბრატ, კაი. მოდი მოლაპარაკე. ბიჭო. მესმის ბრატ? ის რამდენი კაცი ყავს გაშვებული იმაზე ამერიკაში? რავი, ბევრი ერთი 5000-მდე რა. ო, რა ეგ ერთი ადამიანი? რავი, თქვენ კაი ბიჭები ხართ და 300 დოლარად გიკისრებთ. ო, ბაზარი არა. სად შევხვდით თუ რამე? რავი, აი ბესედკა არის რა, ახლო ხო და აი ვარ ბიჭო რა. კაი. აი ვაფშე შენ სად შევხვდეთ ე? ბნელუბანში მოდი ვაფშე რა. წამო ბრატ, მაგ ბაზარი არა, ყველაზე მაგარი უბანი. მიდი, კაი, აბა. კაი, მერე შევხვდით ძმა და დავილაპარაკოთ. კაი, მიდი. ბიჭ, წამო, წამო გავგაზოთ რა. ლოკაცია ჩააგდ, წამო, ხო ნახე რა. იმედია დაგვხვდება რა. მაინც ცოტა თავიდან გადავიღო. ხო. ლოკაცია რა არის? აა, იქით ახლოს არა არის. აა, არ გეყოთი. აა, თქვენ ისინი არა ხართ ბიჭო. ამერიკაში მოხელა რა. ოპა, ამერიკაში უეწველი ვიხევით ბიჭო. რა უნდა მოვიხიოთ რა. 300 დოლარი ხო როგორც გუთხრა? კი ძმა. 300 დოლარი. ანუ 300 დოლარი სამნი ოთხნი ვიქნებით რა. ხო. არ ვიცი ზუსტად ვინმეს თუ მოგვიდება. 1200 დოლარი რა. ხუთნი არ ვიქნებით. აზე არა ვარ ვინც წამოვიდეს. აა, ჩვენ ფული გვაქვს თუ რამე. ეგ რამე პონტები იქნება სამსახური რამე ხო კი, ასია პონტი. მანამდე ისე შეგვიძლია გაგვიჩითო. რამე. რამე ხო გაგვიჩითო მანამდე. კი, ასნია. ძალიან კაი. აბა ისე 60 დოლარს როგორ გამოგაჩნდა? რამე ესეთი აი დებილობა სამსახურები არა რა. არა, რამე სერიოზული. აი საკაიფო სამსახური. საკაიფო კი მოსულა საკაიფო. ერთი 5000 დოლარი, 10000 დოლარი თვეში გექნება. კვირაში ბიჭები, კვირაში. ო, ხო, გვაწყობს ძმა. ერთი ორ კვირაში ვიშოვთ 20000 დოლარს. უკან ჩამოსვლა პრობლემა არ იქნება. არა, ხო, მაგას მოგიკისრებთ, ეგ არა პრობლემა. ვინმე გამოგვყვება რო ხო რამე ისე. კი, ძმაო, როგორ ვინ გამოყვება აბა? ერთი კაცი, ერთი თუ გინდა მე გამოყვებით ან ერთ კაცს გამოგაყვები. არა ეს სანდო. ვინმე იქნება ანუ რითი გვაგზავნი ვაფშე? ჩერეზ მექსიკით? კონტეინერით თუ რა იცი? აუ ძმა, აი საკუთარი თუ ნავი ყავთ, კაროჩე რა და აი მაგით გაგაგზავნით თუ შევძელით. თუ არა და რამე კონტეინერი და ეგეთი თემით რა. გემით გავგაზობთ. თუ რამე. სანამ გემით ჩავა. რამდენი ხანი დაგვჭირდება თუ რამე? ერთი 12 საათი ალბათ რა. ო 12 12 საათიდან 15 საათამდე. იმან. იმას ხო გაგვაყოლებს საჭმელს და რაღაცას თუ რა. რას ძმა, ყველაფერს თორს, რასაც გინდათ რა თქმა უნდა. კაი ძმა, ჩვენ წავალ და მოვიფიქრეთ რაღაცები ისე. მოვიფიქრეთ რა. აბა ჰე, ძმაო.